საერთო ოპერაცია ავღანეთში და თანამშრომლობა სამხედრო საკითხებში. ირაკლი ალასანი ამერიკელ კოლეგასთან ჩაკ ჰეიგლთან შეხვედრის დეტალებზე საუბრობს. თავდაცვის მინისტრის განცხადებით, ამერიკა თავდაცვის სფეროში საქართველოს დახმარებას განაგრძობს. მინისტრის ინფორმაციით, ამერიკა საქართველოს სამხედრო განათლების მიღების კუთხიდან დაეხმარება. ბრიუსელში ოქტომბრის ბოლოს კიდევ ერთი შეხვედრა შედგება, სადაც იმაზე იმშელებენ, თუ რა სახით წარიმართება სამხედრო ოპერაცია ავღანეთში. ალასანის თქმით, ამერიკაში გამართულ შეხვედრაზე დეოკუპაციისა და საქართველოს სუვერენიტეტის საკითხი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო. ინტერვიუ თავდაცვის მინისტრთან და ვაშინგტონში არსებული კვლევითი ორგანიზაციების ხელმძღვანელებთან, რომლებიც კავკასიის საკითხებზე მუშაობენ, ტელეკომპანია იმედისთვის ამერიკის მომჩაწერა. ამერიკის შეერთებული შტატები დაეხმარება საქართველოს შექმნას თავდაცვის შესაძლებლობები, ადეკვატური თავდაცვის შესაძლებლობები, რაც უპასუხებს არსებულ საფრთხეებს ჩვენს რეგიონში. ჩვენ ვსაუბრეთ იმაზე, რომ კიდევ უფრო გააღრმავებს ჩვენს მხარდაჭერას სამხედრო განათლების მიღების კუთხით. მე ასევე მივიღე ყველანაირი გარანტია იმის, რომ საქართველოს საკითხი, საქართველოს დეოკუპაციის საკითხი, ტერიტორიული მთლიანობის საკითხი და საქართველოს ნატოში ინტეგრაციის საკითხი მუდმივად იქნება რუსეთ-ამერიკის დიალოგის ნაწილი, ვიდრე რუსეთის ფედერაცია არ შეეგუება იმას, რომ მან გაიყვანოს თავისი ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან. The question is whether Georgia has made any progress in the last year towards. თქვენ მკითხეთ, განიცდის თუ არა საქართველოს პროგრესს ნატოში გაწევრიანების გზაზე. მე გპასუხობ, დიახ, ეს ნამდვილად ასეა. ბატონი სააკაშვილი ამ საკითხში ნამდვილი ჩემპიონი აღმოჩნდა და ახლაც ახალი პრემიერ-მინისტრი, ბატონი ბიძინაევანიშვილი, აგრძელებს ნატოსთან დაახლოვების პოლიტიკას. მინდა დიდი პატივისცემა გამოვხატო ირაკლი ალასანიას მიმართ, რომელმაც ძალიან შთამბეჭდავი პროექტი წარმოგვიდგინა. მან უნდა დაგვანახოს, რომ ეს მარტო სიტყვები არაა. თქვენ საქმე უნდა გვაჩვენოთ. საქართველომ უნდა გააგრძელოს თავისი მნიშვნელოვანი როლი მსოფლიოში, მაგრამ წინ დიდი გზაა. დღევანდელი ხელისუფლებისგან ძალიან პოზიტიური სიგნალები მოდის. პირადად მე ჩემს მეგობარ ირაკლი ალასანიასა და საქართველოს დიდ წარმატებას ვუსურვებ. The defense minister said today ეს საქართველოს თავდაცვის მინისტრმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ქვეყანა აქტიურად მიიწევს ნატოსკენ. საქართველო უკვე იღებს მონაწილეობას ისეთ ოპერაციებში, როგორიც ავღანეთის მისია, და ის ამ ფუნქციის შესრულებას მომავალშიც გააგრძელებს. ეს უმნიშვნელოვანესი ფაქტორია მისი ნატოში.